გუშინ 14 დეკემბერს გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსი 64 ადამიანს დაუდასტურდა. ჯანდაცვის საზოგადოებრივი ცენტრის მონაცემებით მათთან სწრაფი ტესტი 101 მოქალაქემ ჩაიტარა. აქედან COVID-19 31-ს დაუდასტურდა. ჯან ჰოსპიტალში 49-დან 21 პაციენტს, კახეთ იონში კი 58-დან 12 პაციენტს აღმოაჩნდა. მუნიციპალიტეტში კორონავირუსის შემთხვევების რაოდენობით კვლავ ქალაქი გურჯაანი, სოფლებიდან კი ჩუმლაყი ლიდერობს. რაც შეეხება რეგიონს, დღეს დილის მონაცემებით კახეთში კორონავირუსის 254 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. სპეციალისტები მოქალაქეებს მოუწოდებენ სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს და უფასო ტესტირება ჩაიტარონ.